თქვენთვლით რომ უიღბლო ადამიანი ხართ და არ გიმართლებთ ცხოვრებაში, რასაც ბეც ან გარემოებას აბრალებთ, რადიკალურად განსხვავებული წარმოდგენა გექნებათ იღბალზე ჩვენი გადაცემის ყურების შემდეგ. Თუმცა იმავე წარმატებით შემიძლია მიმართო იღბლიან ადამიანებს, რადგან ჩვენი დღევანდელი გადაცემის გმინებს დღემდე ვერ გაურკვევიათ, რომელი იყო მათ მხარეს, იღბალი თუ უიღბლობა. Ყველაზე წარუმატებელი, მაგრამ იღბლიანი ამერიკელების სიაში მელანი მარტინესი ლიდერობს, რომელიც სკოლის ავტობუსის მძღოლად მუშაობს და ჩვენი ხუთეულის მეხუთე ადგილზე იმყოფება. Საქმე იმაშია, რომ ჩვენი გმირი შტატს, ქალაქს, ოჯახს და სახლს წლების განმავლობაში ეტაპობრივად ანადგურებდნენ. 1965-ში ბეცი, 1985-ში ხუანი, 1998-ში ჯორჯი და 2005-ში კატრინა. Ეს ადამიანის სახელებ ეწოდებულნი არც მელანის შვილები და არც ნათესავები არიან. Ასე მათ იმ ტროპიკულ ციკლონებს უწოდებენ, რომლებმაც ამერიკის სანაპიროზე დიდი ღელვა, ხოლო ხმელეთზე ნაგებობათა დაზიანება და მასშტაბური ნგრევა გამოიწვია. მიუხედავად ამ ციკლონებისა, მელანის ოჯახი მაინც არტოვებდა სახლს და ყოველჯერზე ისინი თავიდან იწყებდნენ ცხოვრებას. Სანამ მელანი რეკორდსმენი გახდებოდა, მისი ტრაგედიის შესახებ ერთ-ერთი ტელეშოუს წყალობით მთელმა ამერიკამ შეიტყო. Და კომპენსაციის სახით მას ფულადი ჯილდო გადასცეს $20,000 ოდენობით. მაგრამ მალევე ისააკმაც არ დააყოვნა და ამ გამანადგურებელმა ციკლონმა კიდევ ერთხელ გაასწორა მიწასთან მისი სახლი. Ამბობენ ყველაფერმა მიჩვევა იცისო, მაგრამ დასვენების და მოგზაურობის დროს სხვადასხვა ღირსშესანიშნავი ადგილების დათვალიერების, გართობის და დროსტარების მაგივრად ტერორისტულ აქტებს რომ ეჩვევი, ცოტა არ იყოს დამთრგუნველია. ინგლისელი წყვილი ჯეისონ და ჯენი ლოურენსები ჩვენი ხუთეულის მეოთხე ადგილის მფლობელები შვებულების გასატარებლად ნიუ-იორკში იმყოფებოდნენ, როდესაც მოხდა ამერიკის ისტორიაში უდიდესი 11 სექტემბრის ტერაქტი. 4 წლის შემდეგ წყვილს ისევ არ გაუმართლა და 2005 წლის 7 ივლისს ისინი ლონდონში აღმოჩნდნენ. სწორედ ამ დღეს მოხდა ინგლისის ისტორიაში ყველაზე საშინელი ტერაქტი, რომელმაც 52 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2008 წელს კი, როდესაც ისინი შვებულებას მუმბაიში ატარებდნენ, ქალაქს ეწვია ტერორისტული დაჯგუფება, რომელიც ორ სასტუმროს, ებრაელთა ცენტრს და რესტორანს დაესხა თავს, რასაც საკმაოდ დიდი მსხვერპლი მოყვა. მიუხედავად ამისა, წყვილმა უარი თქვა დასვენების შეწყვეტაზე. მიზეზად კი განაცხადეს, რომ ისინი უბრალოდ მიჩვეულები იყვნენ ასეთ არეულობას. Თუ დღევანდელი ხუთეულის გმირების ისტორიამ დაგაფიქრათ მათ უიღბლობა იღბლიანობაზე, ამბერძენი რეჟისორის შემთხვევაში მიხვდებით თუ რა არის ნამდვილი უიღბლობა და რეალურად ვის არ გაუმართლა ცხოვრებაში. Როგორც ვიცით, ესპანელებს სხვა ქვეყნებთან შედარებით უხვად აქვთ სხვადასხვა გასართობი თამაშები და ტრადიციები. ერთ-ერთი ასეთი ტრადიცია საშობაო დღესასწაულს უკავშირდება, როდესაც წელიწადში ერთხელ თამაშდება ეგრეთ წოდებული ლატარია ელგორდო. ქალაქ სოდეტოს სახმართველობის ასოციაციამ ქალაქისთვის საშობაოდ ლატარიის ბილეთები შეიძინა. Ერთ-ერთმა ბილეთმა მოიგო ჯეკპოტი 950 მილიონი ევრო, რომელიც ქალაქის ყველა მაცხოვრებელზე თანაბრად გადანაწილდა. ერთადერთი, ვისაც არ შეხვდა მოგება, იყო ბერძენი რეჟისორი კოტის მიცოტაკისი. მიზეზი კი, როგორც ლატარიაში გამარჯვების შემდეგ გაირკვა, იყო ის, რომ იმ წლის ქალაქის გეგმის შედგენისას მისი სახლი შემთხვევით გამორჩა გეგმიდან. ამიტომ იგი ოფიციალურად არ ჩაითვალა ქალაქის მაცხოვრებლად და ყველაზე უიღბლოთა სიაში მესამე ადგილით დაიკავა. ჩვენი ხუთეულის მეორე პოზიციაზე გემის სტიუარდესა ვიოლეტ ჯესოპი იმყოფება. ძველი მეზღვაურების თქმით, ეს ქალბატონი იყო სწორედ იმ უბედურების მიზეზი, რომელიც სამ უდიდეს ლაინერს დაატყდა თავს. 1911 წელს 23 წლის ქალბატონმა მუშაობა ოლიმპიკზე დაიწყო, რომელიც იყო უმსხვილესი სამოქალაქო ლაინერი იმ დროისთვის, სანამ შეეჯახებოდა ლაინერს ჰოკი და ჩაიძირებოდა. ერთი წლის შემდეგ ის ისევ დაუბრუნდა თავის საქმიანობას და გადაწყვიტა კიდევ ერთი გემი დაეღუპა. ამჯერად კი მისი სხვერპლი ყველასთვის ნაცნობი ტიტანიკი აღმოჩნდა, რომელიც აისბერგთან შეჯახების შედეგად ჩაიძირა. სხვერპლი დიდი იყო, მაგრამ საბედნიეროდ ვიოლეტი არ აღმოჩნდა მათ სიებში. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ჩვენმა გმირმა კვლავ გადაწყვიტა მუშაობის დაწყება. მისი სამიზნე ამჯერად ბრიტანული ლაინერი ბრიტანიკი აღმოჩნდა. აი აქ კი ნამდვილად მართლდება იმ ძველი მეზღვაურების მოსაზრება ამ ქალბატონის შესახებ. უზარმაზარი ლაინერი ბრიტანიკი ზღვის ნაღმს დაეჯახა და აფეთქდა. ის ეგეოსის ზღვაში ტიტანიკზე უფრო სწრაფად, დაახლოებით 55 წუთში ჩაიძირა. კატასტროფის დროს ვიოლეტი სამაშველო ნავში ჩასვეს, თუმცა ეს ნავი კინაღამ მოყვა ბრიტანიკის პროპელერის ქვეშ, ამიტომ მას ნავიდანაც მოუწია გადახტომა. ამ ყველაფრის მიუხედავად ჩვენმა გმირმა თავის პროფესიას არ უღალატა და სიცოცხლის ბოლომდე გემის სტიუარდესად იმუშავა. 1945 წლის 6 აგვისტოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ატომური ბომბი ჩამოაგდო ქალაქ ჰიროსიმაში. სამი დღის შემდეგ მეორე ბომბი ქალაქ ნაგასაკში. ეს იღბლიანი ადამიანი, რომელიც ჩვენი ხუთეულის პირველ საპატიო ადგილს იკავებს, იმ დროისთვის მსოფლიოს ყველაზე არასახარბიელო ქალაქებში მოხვდა. ნაგასაკის მაცხოვრებელი ცუტომი იაგამუჩი 1945 წლის 6 აგვისტოს ჰიროსიმაში საქმიან შეხვედრაზე იმყოფებოდა. როდესაც ის ქალაქიდან გადიოდა, აღმოაჩინა, რომ მგზავრობისთვის საჭირო ერთ-ერთი საბუთი დარჩა და უკან მიბრუნდა. სწორედ ამ დროს მისგან 3 კილომეტრში 8:15 წუთზე ქალაქს ატომური ბომბი დაეცა.
აფეთქების შედეგად მას დაუზიანდა ყურის ბარაბნის აპკები და დროებით დაკარგა მხედველობა. სახლში დაბრუნებული ცუტომი მიუხედავად სხეულის სერიოზული დაზიანებისა დაუბრუნდა სამუშაო ადგილს და ისიც იყო თავის კოლეგებს და უფროს უყვებოდა სოკოს ფორმის ბომბზე, რომელიც მის თვალწინ აფეთქდა. ქალაქ ნაგასაკშიც ისევ მისგან 3 კილომეტრის დაშორებით ისევ ჩამოვარდა ატომური ბომბი. ალბათ დამეთანხმებით, ჩვენი გმირი რომ არ ყოფილიყო უიღბლო, ვერ გახდებოდა ორივე ატომური ბომბის თვითმხილველი. მაგრამ რომ არ ყოფილიყო იღბლიანი, ვერ მოხვდებოდა ჩვენს ხუთეულში და 93 წლამდეც ვერ იცოცხლებდა. Ჩვენ თვითონ განსაჯეთ, რომელი იყო ჩვენი გმირებიდან იღბლიანი და რომელი უიღბლო. ჩვენი გადაცემის ყურების შემდეგ ალბათ ბევრი თქვენგანი კარგად დაფიქრდება, სანამ თავის ბეწს დაუწყებს ჩივილს. ჩვენ მომავალ კვირას დაგიბრუნდებით განსხვავებული ისტორიები და განსხვავებული გმირებით. დროებით.